Mogisan, me bifrola, swag selbst, ja, die hat die Mode bis Garchlos, hat 300 Videos, ich werde leber, Godzilla, Moglet. King Kong ist Videos, ich sag mal, Beuri Kommentare, da ist er, in der Zero, ai, Dame Matevina, Tamashi, Godzilla, da, oder? Dauer Mate, Moglet, Dauer Mate, da, und nach Hotecha, Rogori, ich neba, Rogori, Zale, Biaus, Pisikura, Drogori, Aris, da, ist Wigen, ich am Warda, Moko, Dame, Kondi. Agir, me, ohne, ich am Warda, ich hab den Achit. Wow, Zwiege ne Birogur zu, ah, ich gehe dir die Chamo, da bin ich auch. Ach, sag ich Zari. Rogur zu das Programm, ah, ich hab schon Bulli, Jedi, ach, ich hab da Programm Bulli, ist er auch. Amad Gilas, das Found, ne, ich hab Zwiege ne Bimara. Ich hab Zebian, ah, ich gehe die Chamo, da bin ich auch, ich hab die Sarah Zari. Ja, ja, war der Bian, nur war der Bian. Chanda was. Na, ho, rachte, weil ich hab Samgaro, ich hab die Problem, ah, Okeane, Pizamoida, Tauidan, Bolom, de Kalakshirado, Dait, Bora, Wallaferi, Tsunamiaris. Akitaris Rogadaude, Kalakis Rogadaude, Ikaris Tsunamira, Hoda. Germetki Dauat Wali, Ertkoak, Sagmo, Beuriagazari. Akiderti. Nachet, Teusimogdara, Amisachel, Agarmasos. Achon, Sanam Gadaudo, de Techachen, Godzilla, Zilusholo, Akitanok, Hot Megobreboro, Moizon, Tes Episodio, Kawal Zelo, Pro, Shira, Jetiakis Kadareva. Zahlen wir gerne auch selbst, kann man wieder mal den Modebi am Tag setzen. Oder geht auch wieder, bra? Du gehst nicht mehr aktiv, Robot, können wir kriegen, der Arzt, aber das ist ja Chemie, Archis, Gamuzerat. Romeli Zaris, Chemie, Sachelis, Gewerdi, Taiz, Telis, Subscribe, Tua. Magas, da, Jere, Tu, Echweli, Argator, und Tisse, da, ho. Rat, du, Argador, du, Alicha, Jerakitan. Mogle, da, Mokian, Efsiaris, Sagmo, Bewi, Chadziruli, Rats, Kemi, Tankebi, da, Zahlen, Bewi, Ramiari, ja, Mogle, da, ich, der, Zugin, Chamor, der, ich. Ich muss den Gadawit. Da haben wir die Nachwamidarai. Garsche Moro ist okay, ja, ich nehme Rogori, ich nehme Rogo, die Medieha, Gardawit, Bride, bis er hat. Der Gadawit, Zwigintana, Mere, Tautalir, Turames. Gemitz Ramara, Hamde Batu. Janda Bachtevara. Hamidiz, ich habe Witch, weil ich habe Minz, ich bin auf Wermo, ich habe Wermo, ich habe Wermo, ich habe Wermo, ich habe Argende, was habe ich? Kada, die Israel, hat sie eben. Ai, auch da war, reagiere war, tut ich nicht mehr. Ara, reagiere war, auch da, ho, hier, ara, gebi, ara, auch da, haben wir. Hier, ara, gebi, da, wie man dort. Eise. Es da, ich rede, ja. Es da, was, Zügeno. Ara, Zügeno, ich so. Daria, aber es wäre ja auch zu zurück. Ey, Champs, du Rari. Ah, mehr oder weniger nicht haben wir dort. Ey, Champs, Zemot, Rukazem, ich bin im Daru, da hat's Terry, oder? Zügen nicht nehmen, da ich habe mich alle bloß da. Aha. Ah, am Zügen ist mich schon, ist nachher. Ist so zu halt, Rana, Ira da. Oh, nu, ich hab. Jetzt hier hat es Developer bis Gatuli Jarkon da traro. Das ist ein Video, das finde ich selbst. Es ist traurig, dass es gar nicht mehr ist, als da schlug mir nach. Züge nehmen wir zu ihrer Geigen. Morgen den Tui zu zahlen. Ja, ja, wie die Tabak, aber sie sich als Semut waren. Das ist ja auch hin und her. Rogoria, die Sarah, aber sie waren wieder auf die Wahl. Okay, Rogoria. Egal, ich frage mal, ich wollte um die Quera, weil ich habe. Ah, ich chamuel jetzt auch. Na, da ist sie nicht auch toll, Jürgen. Hm. Ah, Quergau zurau. Ah, Katz. Quergau zurau, Giara da. Quergau zurau, bitte, und da, Gau zurau. Sada, ich sag, zahl dir gerade. Kai, nur ist gerade, ich habe Blur, weil ich mir noch nicht sie nicht, dass ich Wirtschaft die war. Und da ist ein Container, wie er. Ich habe auch gerade, er hat Missiashi, dass ich gute Barais. Missiats und Gau, Jürgen, Tag. Aber ich habe die Gemis, da ist er die 20 Tonnen zu nahe, aber ich habe die. Oh, wow, automatisch geht es los, nachher. Ich habe die Gemis, die ich habe, die Opa, ich habe die Gemis, die ich habe, nachher. Wenn ich die Gemis habe, dann ist es so, dass ich die Gemis habe, die ich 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 habe, die Opa, Chawarna Nagda Dankunda Echa Gegmashi. Also, so. Akidam Gegada Uitze Techa Godzilla Chenda
გადავიდეთ ნელ-ნელა ქალაქისკენ, რა და ნახოთ იქ რა ხდება. Ну ამ მთიან ადგილებში ეს ოკეანე არ არის. მთლიანად, აი თავიდან ბოლომდე გადავიდა იმაში, რა ქვია, ქალაქში. ეს ნავებიც ასე უფუნქციოდ დარჩა აქ. აი ეს ხალხი წასულა. ოკეანე აღარა აქვს აქ, რა უნდათ. ოკეი, ამოვიდეთ, აბა ზემოთ, ხო, აქ არაფერი. ქალაქში ხდება, რაც ხდება, მოკლედ რა. ჯობია რომ გადავიქცე ხა გოცილად და ისე გადავიდეთ. აჰა, ნახეთ ბიჭო ეს რა. რა როჟა ნახეთ სამაში. რო დავაღამო ხა მე მგონი ეს გაანათებს. ეს უკან რაც აქვს მოკლედ და აი მთელი ქალაქი არის ჩაძირული. ნახეთ როს და იქ რა ხდება. როგორი ხმა აქვს თან ამას რო დადის. არა უნდა დავაღამო ხა უეჭველი მაინტერესებს. თუკი განათდება რა, მოდი აქ ახ. დავჭირეთ, დავჭირეთ, მაგრამ რაღაც უცნაურად უჭირავს. აჰა, ნუ კლად გოძილასავე კარგად არ არის ეხლა თვითონ ეს მოდელი გაკეთებული რა. აი ეტყობა რაღაცეებს, ნახეთ რო ახტება დაუშავთ. მუხლი როგორ წელება რაღაცაირად რა, მაგრამ ეძე ეტყობა და აჟი მანქანასაც ვერ იჭერს ხელში. აჰა, ხელში ვერ იჭერს. იდეაში მაინც მოკლე ხელები აქვს ახლა ამას. მაგრამ მაინც. აი მოდ დავაღამოთ აბა. ვა არა და თეებს. შანსი არა. ჰაჰა, ეს სუდია. მეგონა რომ გაანათებდა ახლა, მაგრამ აი ჯანდაბას წავედით. რაც არის ეგ არის რა მოგლით. აჰა. არა, ესე როგორ დადიან აქ, ნახეთ? ხა, აი, ნენელა შევიდეთ, აბა ჩვენც. რა მხელა ტალღებია, ბიჭო. აჰა. ის ჰაერი მაგლდება ახლა, ნახეთ? აქ უკვე ჰაერი დაბლა აღარ არის და, სადაც მე დავდივარ და პერსონაჟი გათვლილი არის, აი. ცოტა დაბლა. დავდივართ ახლა ჩვენ ძალიან. ო, всё. აი ჯობია ხა ამაზე ავიდე. ვერავძვრებით ამაზე? აჰა, ძალიან დიდი ტალღებია, ბიჭო, გოძილა დაფარა. არა, მომენტ, მთელი ის ოკეანე აქ არის განმოსული, დაბა რა იქნებოდა. და მგონი პოლიცია რო ავიგიდოთ აქ არ იქნება ცუდი. ხო, აი შენობაზე ავედით მაინც. შენობაზე ამოვედით. პოლიცია უნდა ავიგიდო, ეხა აქ უეჭველივე. დავაი. კათიშული მაქვს ეხა აქ პოლიციის აგიდება და მოვიმატოთ ხუთივე. როგორ შემოვლენ? ერთი აქ ძალიან მაინტერესებს ეხა რაც ისაუბრო. ავიდით აბა ჩვენ ამაზე. აი ეგრე. ხვლიკია იმენა რამხელა. პარაზიტია იმენა ჩვეულებრივი. დავაი დაანგრი ეხა პროსა. ჩეტიაში რო ბინები ინგრეოდეს, ეხლა ეს რო წამოიქცეოდა აქ. ძალიან კაი სანახაობა იქნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ბინები, რავი, თითქმის არც ერთ თამაში არ იმთვევა რა. ეგ ძალიან ცუდია. მეტი თავისუფლება იქნებოდა მოკლედ. ჯო არ ჩამოვარდე ეხლა ადიზემოთ. აუ, ვერ ეტევა ტიპი ამაზე. მოდი აქა. არა, ნუ პოლიციელებსაც უნდათ ეხა ჩემი დაჭერა, მაგრამ მე მგონი ნავებით არა. აი დაბლა არის იქ რაღაცა, მაგრამ ის რა არის? არა, არა. ნავი მეგონა ან გემი ან რაღაცა, მაგრამ ეგეთი არაფერი არაა და იქ სტადიონი ნახეთ. როგორ დაფარულა კიდე წყალში. მთელი ის ხიდი დავა, იქაც გადავიდეთ ეხლა ნახოთ რა ხდება. წავედით. და ხო უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ ხლიკს ცურვა არ შეუძლია. აი ესე უნდა გადავხდეთ, თორე თან დაიხრჩება რა. ცურვა არ იცის. მაგარი დებილი როჟა არის, მე ნამხელა ხვლიკი არის და ცურვა არ იცის. და აქიდან უკვე რაღაც სხვა შეფერილობის წყალი არის, ნახეთ. ნუ ეს სტადიონი კი არა, რაღაც სხვა დარბაზი არის მე მგონი, მაგრამ ხო, აქამდე წმოვედით. აი ნუ გემები ჩემთან ვერ მოვლენ, იმიტომ რომ რავი, მაინც ეს ტალღები წაიღებს იმ გემებსაც. შანსი არ აქვთ.
დალშერ ავი მერტ ფრეიმსაც ეზარება თუკე გადმოსვლა. გავიჭედე თუ რა მოხდა? აი ხიძეც ავიდით ეხა ბარემ და აი ესე. Всё. ვა, როგორ ჩამოვარდი ეცო? აა, ხიძე არა ვარ მე ეხა ამოსული. აი ეხა ამოვიდი ხიძე. სად გადავარდა? საცო დავისა. აი სა აა, პოლიციის მანქანა მოვიდა, ნახეთ. აქ ხიძე მოვიდნენ. ხიოთ ეხა ამას. აუ რა წაიღო იმენა ნახეთ რა. მოიტაბა ეს ბედფრენი ჩამოვალოთ. არაფეთ კდა? აა ხალხი გადმოვარდა ნახეთ. რა არაფეთ კდა რა დაიმართა ნახეთ. აი ისიც ამიღოთ ეხა და აი ამას ესროლოთ. აცილა. გონი აცილა ხო? პოლიციელი ვესროლოთ ეგ არის. კიდე ჩამოვარდა. ანუ რაც არ უნდა გავარტყათ, ყველა ვარიანტში ქვემოთ ჩამოვარდება რა. არა ეს სად მიდის ეხა? შევარდა იმენა ხიჩი. ხო ნუ იქით რო გადავიდე ეხა, პროს აზრი არ აქვს. როგორ ჩერდებიან ესენი? ვიღარ მიდიან აქედან. აჰა, აქედანაც გადავაგდოთ. ხო რა პროს აზრი არ აქვს აქედან რო წავიდე ეხა? იქით არის ჩაულები ოკეანე რა, ისე მეტი არაფერი. აი ესენი ჩამოვაგდოთ რა უბრალოდ. აჰა, მეც ჩამოვარდი უკვე. აი ამათ რისი იმედი აქვთ ეხა? რითი უნდა მოგვლენა რაღაცა არ ვიცი, მაგრამ აქედან გავიქცევი. აქეთ მე მგონი არის უკვე პლაჟი და მაგის გამო არის რა რაღაც რო სხვა ფერის რა ეს წყალი აქეთ. ეგრეა ვითო? კი კი, აი აქეთ არის ქვიშა უკვე. როგორ დარბის ნახეთ ამაზე? ბიჭო, მანქანები აქაც არიან ნახეთ, პოლიციის მანქანები მიხვდებიან. ეს ეშმაკის ბორბალიც დაიფარა აქ დაჟე ნახეთ. ეს რაღა? აა, ეს ტივტივა და კატერების ზემოთ არის. როგორი სხვანაირი ფერის არის აქ ქვიშა, რადგანაც არის ნახეთ. ხო რა მოგლენ მეგობრებო, აქედან დაგიმშვიდობებით უკვე. დავი იმედი მაქვს რომ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო და თუ ასე არის უეჭველი და ლაიქით არ გაატაროთ ისე რომ კიდე უფრო მეტი სახალისო ვიდეო გადავიღო GTA 5-ზე. საკმაოდ ბევრი მოდი არის ისედაც გამოსული ამ თამაშიდან. ნელ-ნელა დავიწყებ გადაღებას რა. აღონდ იაქტიურეთ კაროჩე და ლაიქით უეჭველი, გამოიწეროთ ჩემი არხი ვისაც არ გაქვთ გამოწერილი ჯერ კიდევ, გააქტიურეთ ზარისხლაგები და ასევე დააკომენტარეთ თქვენი აზრი დღევანდელ ვიდეოსთან დაკავშირებით, როგორ მოგეწონათ და ეხა პროსტა დაველოდები ესენი თუ მომკლავენ, ეგ მაინტერესებს რა. ალბათ თან დავასრულებ ვიდეოს. არა ბიჭო, ვერაფერს ვერ მიშვებიან ვაფშე ნახეთ. დაჟე ლიმონკები დავიყარე ეხა ფერქვეშაი, კიდე რამდენი დავყარე, მაგრამ არაფერი არ ემართება რა. ძალიან ჯანზი არის და მაგარი დაბრონილია თან რა როჟა არის ნახეთ ახლობა. კარგი, თუ მოგლენ ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.